ჭინჭრის ცებაზეა კითხვა, ჭინჭრის ცება არის იგივე ალერგია კანზე, ძირითადად ეს კანზე რო აყრის აი ესე, როგორც ვიდეოშია ფონზე და ძირითადად საკვების გამოა ხოლმე, ანუ ალერგიული როცა ადამიანი საკვებზე და ჭინჭრის ციების მკურნალობა არის ანტიჰისტამინური საშუალებები, H1 ბლოკერებს ეძახიან, ანტიჰისტამინურებს, ძირითადად მეორე თაობის. მეორე თაობის არის ცეტირიზინი, ლორატადინი, ფექსოფენადინი, შეიძლება კიდე დესლორატადინი. პირველი თაობისები, მაგალითად სუპრასტინი იწვევს ძილიანობას, სედაციას და ამიტომ არ არის რეკომენდირებული. არის ხოლმე კიდე H2 ბლოკერებსაც იყენებენ რთულ შემთხვევაში, ფამოტიდინი, რანიტიდინი მაგებს, მაგრამ როგორც წესი საჭირო არ არის. კორტიკოსტეროიდებს იყენებენ მძიმე შემთხვევებში, თუმცა როგორც წესი ეგ საჭირო არ ხდება ხოლმე უმეტეს შემთხვევაში. ანუ H1 ბლოკერებით ხდება ჭინჭრის ციების მკურნალობა.